მოგესალმებით თქვენ უყურებთ სდასუ ტივის საინფორმაციო გამოშვებას დღის მთავარ თემებს საბა ხვიჩია გაგაცნობთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ გარემოს დაცვითი ომბუდსმენი წარადგინა. ღონისძიება თბილისის ბოტანიკურ ბაღში გაიმართა. გარემოს დაცვითი ომბუდსმენის ინსტიტუტი პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში იქნება და ამ პოზიციას დევიდ მორისონი დაიკავეს, რომელიც წლების განმავლობაში კავკასიის ბუნების ფონდს ხელმძღვანელობდა. დამსწრე საზოგადოებას სიტყვით ასევე მიმართა გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა. იცით რომ ჩვენი მთავრობისთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი გახლავთ გარემოს დაცვითი პრინციპები და ჩვენ შემოგვაქვს ახალი ინსტიტუტი, რომელიც დაგვეხმარება ახალ დონეზე ავიყვანოთ საქართველოში გარემოს დაცვითი საქმიანობა. ჩვენ გვწამს, რომ მწვანე ეკონომიკას და მდგრად განვითარებას არა აქვს ალტერნატივა საქართველოსთვის. ეს არის გზა, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ მოვახერხოთ ჩვენი ეკონომიკური პოტენციალის სრულფასოვანი რეალიზაცია. ეფექტურად ვებრძოლოთ სიღარიბეს, გაუფრთხილდეთ ჩვენს ბუნებას და გადავცეთ ის მომავალ თაობებს. აუცილებელია, რომ ჩვენ ამავე დროს გადავდგათ პრინციპული და გაბედული ნაბიჯები იმისთვის, რომ კიდევ უფრო ავწიოთ საქართველოში გარემოს დაცვითი სტანდარტები, მივუახლოვოთ ის ევროპული ოჯახის სტანდარტებს. ეს არის ერთადერთი სწორი გზა განვითარებისთვის. აქედან გამომდინარე, მე ჯერ კიდევ შარშან, როდესაც წარვადგინე სამთავრობო პროგრამა, განვაცხადე, რომ ჩვენ შემოვიღებდით გარემოს დაცვითი ომბუდსმენის ახალ ინსტიტუტს, რომელიც საშუალებას მოგცემდა, მიგვეღწია მეტი ინკლუზიურობისთვის, მეტი ჩართულობისთვის. ეს ინსტიტუტი იქნება უმნიშვნელოვანესი მექანიზმი იმისთვის, რომ ჩვენ დავძლიოთ საქართველოში არსებული ეკოლოგიური გამოწვევები და ჩვენ ამ რეალობას თვალი უნდა გავუსწოროთ. ბოლო მე ვიტყოდი 10 წლების განმავლობაში წარმოებულმა სრულიად უპასუხისმგებლო პოლიტიკამ, გარემოს დაცვითი პრინციპების და ინტერესების იგნორირებამ ჩვენ ძალიან მძიმე შედეგები მოგცა და ჩვენ ვებრძვით ამ შედეგებს. აქედან გამომდინარე, საჭიროა ძალიან პრინციპული და მნიშვნელოვანი რეფორმების განხორციელება, სადაც ჩართული იქნება თითოეული საქართველოს მოქალაქე, სამოქალაქო საზოგადოება, ყველა არასამთავრობო ორგანიზაცია, რომელიც არის ამ საქმით დაკავებული. მე მსურს წარმოგიდგინოთ გარემოს დაცვითი ომბუდსმენის პოზიციაზე ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს საქართველო. ის 10 წელზე მეტი არის, რაც ჩართულია საქართველოში ბიომრავალფეროვნების შესანარჩუნებლად. და მას აქვს უზარმაზარი წვლილი შეტანილი იმაში, რომ ჩვენ ბოლო პერიოდში ამ მიმართულებით გვაქვს ხელშესამჩნევი პროგრესი. ეს არის დევიდ მორისონი, ადამიანი, რომელსაც კიდევ ერთხელ მსურს გავიმეორო, საქართველო ძალიან უყვარს. გარემოს დაცვით საზოგადოებაში დევიდი არის ძალიან ცნობილი ადამიანი. ის წლების განმავლობაში ხელმძღვანელობდა ერთ-ერთ ყველაზე უფრო აქტიურ ფონდს, კავკასიის ბუნების ფონდს. ამასთან ერთად დევიდი არის საკმაოდ ცნობადი სახე საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომლებიც დაკავებული არიან გარემოს დაცვითი საქმიანობით. დევიდი ითანამშრომლებს ყველასთან, სამთავრობო უწყებებთან, საქართველოს პარლამენტთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, დონორ ორგანიზაციებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, რომლებიც დაკავებული არიან გარემოს დაცვითი საქმიანობით. მე დარწმუნებული ვარ, ამ ახალი ინსტიტუტის შექმნით ჩვენ დავძლებთ ჩვენს წინაშე არსებულ ყველა პრობლემას. ჩვენ გვაქვს კონკრეტული სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა გავაკეთოთ ეს, მაგრამ ჩვენ გვინდა მეტი ჩართულობა. მთელი საზოგადოება უნდა გავერთიანდეთ ამ ძალიან მნიშვნელოვანი იდეის გარშემო. იქიდან გამომდინარე, რომ ინსტიტუტი იყოს უფრო მეტად ეფექტური, ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ის იქნება ჩემი როგორც პრემიერ-მინისტრის დაქვემდებარებაში, რომ უზრუნველყოთ ეფექტურობის მაქსიმალური ხარისხი და რაც თავარია ჩართულობა. მე მინდა გამოვიყენო დღევანდელი დღე და კიდევ ერთხელ მოვუწოდო ყველას, რომ მაქსიმალურად ჩავერთოთ ყველა ამ ისტორიულ საქმეში.
საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძის ხელმძღვანელობით ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს პირველი სხდომა გაიმართა. საბჭოს მუდმივმა წევრებმა პირველ სხდომაზე პრემიერისგან გარკვეული დავალებები მიიღეს უსაფრთხოების საბჭოს მდივანმა, ვიცე-პრემიერმა შინაგან საქმეთა მინისტრმა გიორგი გახარიამ სხდომაზე პრემიერ-მინისტრის სათათბირო ორგანოს სტრუქტურის შესახებ ისაუბრა. საბჭო აღჭურვილია სტრატეგიულ დონეზე ეროვნული უსაფრთხოების პოლიტიკის დაგეგმვის და კოორდინაციის მანდატით. ეროვნული უსაფრთხოების საბჭო იქნება ყველა უწყების მაკოორდინირებელი ორგანო, რომელიც ჩართულია ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და განახორციელებს პრემიერ-მინისტრის ინფორმირებას ქვეყნის უსაფრთხოებასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს მორგის სხდომა ერთ თვეში გაიმართება. ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს დღევანდელ სხდომაში საბჭოს მუდმივი წევრები, შინაგან საქმეთა და თავდაცვის მინისტრები, სახელმწიფო უსაფრთხოებისა და დაზვერვის სამსახურების ხელმძღვანელები და თავდაცვის ძალების მეთაურები მონაწილეობდნენ. სხდომას ასევე ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტის წარმომადგენელი. სახელმწიფო მინისტრი ქეთევან ციხელაშვილი პანკესის ხეობის მაცხოვრებლების ნაწილს სახელმწიფო კანცელარიაში შეხვდა. შეხვედრას, რომელიც 1 საათზე მეტ ხანს გაგრძელდა, პანკესელებმა სახელმწიფო მინისტრს ის საკითხები გააცნეს, რომელიც ხეობის მაცხოვრებლებს აწუხებს და ხელისუფლებასა და მოსახლეობას შორის კომუნიკაციის ინტენსიურობის აუცილებლობაზე გაამახვილეს ყურადღება. პანკესის ხეობის მაცხოვრებლების ნაწილი სახელმწიფო მინისტრთან შეხვედრაზე საქართველოს საპატრიარქოდან მივიდა, სადაც ისინი საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს შეხვდნენ. კითხვები იყო პასუხების კომპეტენციის ფარგლებში ქალბატონი მინისტრის მხრიდან. ჩვენ უკვე დავსახეთ სამომავლო გეგმები, ჩატარდება შეხვედრა პანკესის ხეობაში ცალკე ახალგაზრდებთან და ცალკე მოსახლეობასთან. დღევანდელი შეხვედრაც იყო როგორც პატრიარქთა ძალიან ნაყოფიერი, პროდუქტიული, ასევე ამ სამინისტროშიც. რა ვიცი, ძალიან მეგობრული და თბილი შეხვედრები გქონდა, ველოდებით ძალიან კარგ ამბებს და შედეგიან სამომავლო შეხვედრებს. დღევანდელი შეხვედრა ძალიან საინტერესო და საჭირო შეხვედრა იყო. ქალბატონ ქეთევან ციხელაშვილთანაც ვისაუბრეთ იმ ბოლო პერიოდში განვითარებულ მოვლენებზე, ასევე ზოგადად სამომავლო გეგმებზე, რისი განხორციელებაც იგეგმება პანკესის ხეობაში ერთწლიანი სამოქმედო გეგმა და ბოლო პერიოდში მოხდა ძალიან სამწუხარო ამბავთან დაკავშირებითაც ვისაუბრეთ, ვრცელი საუბარი ჰქონდა, დავუსვით შეკითხვები, პასუხებიც მივიღეთ, ასევე რეკომენდაციები ჩვენი მხრიდანაც მოისმინა და ასევე პირობა მოგცა, რომ ყველა ეს რეკომენდაციები რაც ადგილობრივებს აქვს, გათვალისწინებული იქნება და ასევე მისი მხრიდანაც მოისმინეთ ის თავისი აზრი, დამოკიდებულება, პასუხები ჩვენ კითხვებზე და ვფიქრობ, რომ ძალიან ნაყოფიერი შეხვედრა ეს დასაწყისი იყო ჩვენი შეხვედრის და კიდევ მომავალში შევთანხმდით, რომ ხეობაშიც გაიმართება ერთი შეხვედრა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი შეხვედრა იქნება ჩვენთვის. იმ პროცესების შემდეგ, რაც მოხდა ხეობაში, ეს პირველი ნაბიჯი იყო, რომელიც გადაიდგა მოსახლეობასთან კომუნიკაციის კუთხით და ასევე სხვა ბევრი სასიკეთო საქმისთვის და იმედი გვაქვს, რომ და მივიღეთ პირობა, რომ შემდგომშიც ეს ყველაფერი გაგრძელდება. ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა იყო. იყო მზაობა ჩვენი მხრიდან, მათი მხრიდან დიალოგზე, კომუნიკაციაზე, სრულ გახსნილობაზე, რომ განვიხილოთ ყველა თემა, რომელიც არის აქტუალური პანკესის მოსახლეობისათვის. მე რა თქმა უნდა მზად ვარ, რომ ჩავიდე ხეობაში და ყველა შევხვდე და გავაგრძელოთ ამით ის პრაქტიკა, რომელიც ჩვენ გვქონდა წლების განმავლობაში ხეობაში და ხეობის მოსახლეობასთან. დღევანდელი შეხვედრის მონაწილეები ასევე იყვნენ ახალგაზრდების ის ნაწილი, რომელთაც ადრეც შევხვედრი ვარ. რა თქმა უნდა, არის ძალიან ბევრი საკითხი თემა, რომელიც განსაკუთრებით აინტერესებს ახალგაზრდებს, არის ბევრი თემა, რომელიც აინტერესებს პედაგოგებს, მოსწავლეებს, ჩვენ გვქონდა ერთი შეხვედრა უხუცესებთან და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კომუნიკაციით ჩვენ რა თქმა უნდა ყველა მოსახლეობა მთლიანად მოვიცვათ. ალბათ თარიღი და ფორმატი ზუსტად განისაზღვრება, არის სრული მზაობა კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორც მათი მხრიდან, ისე ჩვენი მხრიდან და მე ვფიქრობ, რომ ყველა საკითხი არის გადაწყვეტადი სწორედ ამ რეჟიმში, დიალოგისა და კომუნიკაციის გზით, ამას არ გააჩნია არანაირი ალტერნატივა და ბუნებრივია ეს არის ჩვენი საერთო ინტერესი, პანკესის ხეობის ინტერესი, რომელიც იგივეა, რაც სახელმწიფოს ინტერესი.
ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მთაწმინდის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი ლადო კახაძე მოსახლეობასთან ინტენსიურ შეხვედრებს აგრძელებს. როგორც ინტერპრეს ნიუს ქართული ოცნებიდან აცნობს, ლადო კახაძემ საკუთარი პროგრამა და ინიციატივები ივანე მაჩაბელის და ალექსი მაჭავარიანის კუჩის მაცხოვრებლებს გააცნო. როგორც დეპუტატების კანდიდატმა მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა, ყველა პრობლემა, რაც მათ აწუხებთ, მოგვარებადია და არჩევნების შემთხვევაში პირველივე დღიდან შეუდგება იმ თხოვნების შესრულებას, რასაც მოსახლეობისგან ისმენს. ამორჩევლებთან შეხვედრას აგრძელებს ბლოკის ევროპული საქართველოს თავისუფალი დემოკრატების მაჟორიტარი კანდიდატი შალვა შავგულიძე, რომელიც ჭავჭავაძის ქუჩაზე მცხოვრებ მოსახლეობას შეხვდა. მათი პრობლემები მოისმინა და საარჩევნო პროგრამა გააცნო. შალვა შავგულიძის თქმით, თბილისის ისტორიულ ნაწილში მთაწმინდებლებსაც დედაქალაქის რაიონების მსგავსად მძიმე სოციალური ეკონომიკური პრობლემები აწუხებთ. მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატის განმარტებით ხელისუფლებამ არც ერთი დანაპირები არ შეასრულა და საზოგადოება ცვლილებისთვის არის განწყობილი. ზუგდიდში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში გაერთიანებული ოპოზიციიდან მერობის კანდიდატი სანდრა რულოვსი ახალგაზრდებსა და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს მუნიციპალიტეტის განვითარების გეგმაზე ესაუბრა. კანდიდატმა ლაზიკის პროექტის მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. მისი თქმით, ის ზუგდიდში 50,000-ზე მეტ მაღალანაზღაურებად სამუშაო ადგილს შექმნის და ახალგაზრდებს გაუჩენს დასაქმების პერსპექტივას. კანდიდატი ამბობს, რომ გამარჯვების შემთხვევაში სურს ზუგდიდის სკოლებში მოსწავლეების ინტერესების შესაბამისად ლექციები ჩაატაროს. მან შეხვედრის მონაწილეებს საკუთარი ხედვები გააცნო და კითხვებსაც უპასუხა. პარლამენტმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის წესთან დაკავშირებით უმრავლესობის საკანონმდებლო პაკეტი მესამე მოსმენი დაამტკიცა. საერთო სასამართლოების შესახებ ორგანულ კანონში დაგეგმილი ცვლილებები 87 ხმით მიიღეს. პროექტის წინააღმდეგ 33-მა დეპუტატმა მისცა ხმა. მესამე მოსმენით განხილვა წინ პოლიტიკური დებატები უძღო და საპარლამენტო ოპოზიციამ საკანონმდებლო პაკეტის მეორე მოსმენაზე დაბრუნება მოითხოვა, რაც უმრავლესობამ არ გაიზიარა. კანონპროექტით რეგულირდება უზენაესი სასამართლოს მოსამართლეთა კანდიდატების იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ შერჩევის პროცედურა. დგინდება მოსამართლეთა საკვალიფიკაციო მოთხოვნები და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ შერჩეული კანდიდატების პარლამენტისთვის ასარჩევად წარდგენის პროცედურა. საქართველოს პარლამენტმა მედიაციის შესახებ საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი პლენარულ სხდომაზე პირველი მოსმენით განიხილა. კანონპროექტი დეპუტატებს იუსტიციის მინისტრის პირველმა მოადგილემ მიხეილ სარჯოლაძემ წარუდგინა. საკანონმდებლო ცვლილებათა პაკეტი მედიაციის ხელშეწყობის მიზნით იუსტიციის სამინისტროში მომზადდა და საქართველოს მთავრობამ ის 2019 წლის 12 მარტს დაამტკიცა. მედიაციის სამოქალაქო დაკავების გადაწყვეტილების ალტერნატიული გზა, რომელიც საშუალებას იძლევა მოქალაქეებმა სწრაფად და მცირე ფინანსური დანახარჯით აღიდგინონ დარღვეული უფლებები. მისი დანერგვა ხელს უწყობს სასამართლოს განტვირთვას განსახილველი დავებისგან. მედიაცია გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც არის მნიშვნელოვანი შემადგენელი დავების ალტერნატიული გადაწყვეტის მექანიზმების თვალსაზრისით, რომელიც არის თანამედროვე განვითარებული ქვეყნებისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი, რომელიც სახელმწიფოებს უნდა კონდეთ განვითარებული. ვინაიდან ეს არის დავების მშვიდობიანად შეთანხმებით გადაწყვეტის ფორმა, ეს არის იმავდროულად ფინანსურად ძალიან შთამბეჭდავი შედეგების მქონე ინსტრუმენტი და ინსტიტუტი საზოგადოდ და რა თქმა უნდა, რომ ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ განვითარებული სამართლებრივი სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა მისი ერთ-ერთი კრიტერიუმი შეფასებისა შეიძლება მდგომარეობდეს სწორედ განვითარებული მედიაციის სისტემის ქონაში. ძალიან მოკლედ რომ მოგახსენოთ ამის არსი, ეს გახლავთ მხარეთა შეთანხმებით დასრულებული დავა და შესაბამისად ამ გზით დარეგულირებული პროცედურა, რომელსაც უძღვება და მხარეებს ეხმარება შესაძლებლობების პოვნაში, რომ მათ საკუთარი დავა გადაწყვიტონ სწორედ მოლაპარაკების, შეთანხმების, დისკუსიის, განხილვის ყველა დადებითი ფორმების მეშვეობით. შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი კეთევან ციხელაშვილი პარლამენტში საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის დეზინფორმაციისა და პროპაგანდის საკითხებზე თემატური მოკვლევის ჯგუფს შეხვდა. სახელმწიფო მინისტრმა სხდომაზე ოკუპირებულ ტერიტორიებსა და ეთნიკური უმცირესობებით კომპაქტურად დასახლებულ რეგიონებში რუსული საინფორმაციო პროპაგანდის შესახებ ისაუბრა. ჩვენ გარკვეულ ნაბიჯებს ვდგავთ, ახლა რა თქმა უნდა ვერ შევადარებ იგივე ოკუპირებულ ტერიტორიებსა და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებს, იმიტომ რომ იქ თუ ენის ბარიერია, ჩვენ ამ ბარიერს ვლახავთ იმით, რომ მშობლიურ ენაზე ინფორმაციას ვაწვდით, ფაქტობრივად კარდა ვდივართ სხვადასხვა სამინისტროების წარმომადგენლები და ყველა ინფორმაციას უზიარებთ სხვადასხვა სერვისების შესახებ, ზოგადად ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის შესახებ. ბოლო პერიოდში მნიშვნელოვანი გარღვევა გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ
ჩვენ ყავს უკვე თაობა ახალგაზრდების, რომლებიც საუბრობენ როგორც მშობლიური საქართველოს ენაზე და თავად ხდებიან ახალგაზრდა ევროპელი ელჩები. ეს ბავშვები მაგალითად ჩასული იყვნენ თავიანთ რეგიონებში და 4000-მდე ადამიანს მიაწოდეს ინფორმაცია, რას ნიშნავს ევროინტეგრაცია და კონკრეტულად რა სარგებელიც მომტანია ეს მათი თემისთვის. ესეთი რამ ჩვენ ადრე არ გქონია. აი მაგალითად ეს ერთ-ერთი ძალიან კონკრეტული ინსტრუმენტია. ახლა ოკუპირებულ ტერიტორიებზე ანალოგიურ მოქმედებებს რა თქმა უნდა ვერ ვახორციელებთ. აქ სხვადასხვა საშუალებებია, მათ შორის სოციალური მედია, მაგრამ ყველაზე ეფექტური საშუალება არის კიდევ ერთხელ ის კონტაქტები, რომელიც იზრდება დიალოგის სხვადასხვა პლატფორმები, ნდობისმშენებლობის პროექტები და აუცილებლად ჩვენი პარტნიორების დახმარებით გავაგრძელებთ იმას, რომ მეტ ძალისხმევას მივმართავთ აი ესეთი პირისპირ შეხვედრებისკენ, იმიტომ რომ ეს ამსხვრევს სტერეოტიპებს, ეს ხელს უშლის დეზინფორმაციას. განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრი მიხეილ ბატიაშვილი და მინისტრის მოადგილე ირინა აბულაძე გაეროს მუდმივ კოორდინატორს და გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივ წარმომადგენელს ლუიზა ვინტოს შეხვდნენ და განათლების სისტემაში მიმდინარე რეფორმებზე ისაუბრეს. შეხვედრაზე განიხილეს ეროვნული სასწავლო გეგმის განვითარების, მასწავლებელთა მომზადების, სკოლების შეფასებისა და ადამიანური კაპიტალის განვითარების მიმართულებები. ლუიზა ვინტონმა დადებითად შეაფასა საქართველოს განათლების სისტემის მასშტაბური რეფორმა და ამ პროცესში გაეროს განვითარების პროგრამის როლზე ისაუბრა. მისი თქმით, გაერომ მზადაა მხარდაჭერა აღმოუჩინოს სამინისტროს განათლების სისტემის კომპლექსური რეფორმების პროცესში. დღეიდან 17 მაისის ჩათვლით პირველ კლასელთა რეგისტრაციის მეორე ეტაპი დაიწყო. ამ ეტაპზე რეგისტრირდებიან ის ბავშვები, რომელთა და-ძმაც სასურველ სკოლაში სწავლობს, ასევე მოზარდები, რომელთა მშობლების აღნიშნული სკოლის თანამშრომლები არიან და ბავშვები, რომელთა ოჯახიდანაც ერთდროულად 2 ან 2-ზე მეტი მოსწავლე გადის რეგისტრაციას წელს. პირველ კლასში შესვლის უფლება მას აქვს, ვინც 16 სექტემბერს უკვე 6 წლის იქნება 2019-2020 სასწავლო წლისთვის. პროცედურაში ცვლილებები შევიდა და ის 4 ეტაპად ტარდება წელს. პირველ რიგში რეგისტრაციის უფლება სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროებების მქონე ბავშვებს მიეცათ. თქვენ ხართ მაგალითი იმისა, რომ რაგბი ჩვენი თამაშია. ამ სიტყვებით მიმართა პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ ევროპის 2019 წლის ჩემპიონი საქართველოს 18 წლამდე მორაგბეთა ნაკრების წევრებს, რომლებსაც მთავრობის ადმინისტრაციაში უმასპინძლა. მთავრობის მეთაურმა რაგბისა და სპორტის სახეობის პოპულარიზაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესის დამკვიდრების ხელშეწყობა ხელისუფლებისთვის პრიორიტეტულია. საქართველოს 18 წლამდე მორაგბეთა ნაკრებმა 2019 წლის ჩემპიონატზე ფინალში ესპანეთის გუნდი დაამარცხა და ჩემპიონატ ზედიზედ მეორედ მოიპოვა. ძალოსანი თათია ლორთქიფანიძე საქართველოს ქალთა ნაკრების მთავარწვრთნელს თემურ ჯანჯღავას და ძალოსრობის ეროვნულ ფედერაციას სასამართლოში უჩივის. ლორთქიფანიძეს ჯანჯღავას ბრალ სექსუალურ შევიწროებაში სდებს და მისგან მორალური ზიანის ანაზღაურებას ითხოვს. ძალოსრობის ფედერაციას ახალგაზრდა სპორტსმენი დისკრიმინაციაში ადანაშაულებს და სასამართლოს ძალით იმ მატერიალური ზიანის ანაზღაურებას მოითხოვს, რაც მას ბათუმში გამართული ევროპის ჩემპიონატის გამოტოვების გამო მიადგა. თათია ლორთქიფანიძე სასამართლოში სარჩელის შეტანას უახლოესი 2 კვირის განმავლობაში გეგმავს. ოკუპირებულ სოხუმში პუშკინის სახელობის სკოლა იწვის. დე-ფაქტო მთავრობის წარმომადგენლების თქმით, ცეცხლის შენობაში რამდენიმე საათის წინ გაჩნდა საგანგებო სიტუაციების სამსახურში აცხადებენ, რომ ხანძრის შესახებ შეტყობინება 6 საათსა და 40 წუთზე შევიდა. ხანძრის ჩაგრობას 12 სამშობლო ჯგუფი ცდილობს. ცეცხლის ლოკალიზება ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ეხო კავკაზას ცნობით შემთხვევის ადგილზე იმყოფება ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო პრეზიდენტი რაულ ჰაჯიმბა და სოხუმის მერი ადგურ ხარაზია. თბილისის მერიის ინფრასტრუქტურის განვითარების საქალაქო სამსახურმა გლდანის რაიონში ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩების კაპიტალური რეაბილიტაცია დაიწყო. აღნიშნული ქუჩები ცენტრალური დანიშნულებისაა, რომელთა საშუალებითაც გლდანის რაიონის მოსახლეობა როგორც სხვა უბნებს, ისე შიდა საუბნო გზებს უკავშირდება. რეაბილიტაციის საწყის ეტაპზე მიმდინარე სამუშაოებს დედაქალაქის მერი კახა კალაძე მერის მოადგილე ირაკლი ბენდელიანთან ერთად გაეცნო. პროექტის მიხედვით ვეკუასა და ხიზანიშვილის ქუჩების სრული რეაბილიტაცია იგეგმება. სამუშაოებისთვის ქალაქის მერიის ბიუჯეტიდან 12 მილიონ ლარამდე დაიხარჯება. კომპანია Georgian Water and Power კი აღნიშნულ ქუჩებზე დაგეგმილი სამუშაოების განსახორციელებლად 3 მილიონი ლარის ინვესტიციას განახორციელებს. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ინდოეთის აღმოსავლეთ სანაპიროს სოფლებიდან მოსალოდნელი ციკლონის გამო ათასობით ადამიანის ევაკუაცია მიმდინარეობს. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. ციკლონის სანაპიროს სავარაუდოდ პარასკევს შეუტევს. ინდოეთის მთავრობამ უკვე შეაჩერა აღმოსავლეთ სანაპიროზე მდებარე 2 პორტის ფუნქციონირება. ინდოეთის ოფიციალურმა პირებმა BBC-თან საუბარში განაცხადეს, რომ 800,000 ადამიანი ევაკუირების პროცესშია. მათი უდიდესი ნაწილი სტიქიის მოსალოდნელი ეპიცენტრიდან ქალაქ პურიდან გადაიყვანეს. ეს არის ქალაქი, სადაც
858 წლოვანი ჯაგანატას ტაძარი მდებარეობს და ოფიციალური პირების ცნობით შესაძლოა ამ ისტორიულ ძეგლს შეექმნა საფრთხე. ვენესუელის დროებით პრეზიდენტმა ხუან გუაიდომ საჯარო მოხელეებს გაფიცვისკენ მოუწოდა. აღნიშნული თაობაზე ინფორმაციას BBC ავრცელებს. ვენესუელას დედაქალაქში გამოსვლები გუშინაც გრძელდებოდა, რომლის დროსაც ქვეყნის ეროვნულმა გვარდიამ ცრომსადენი გაზი გამოიყენა და შედეგად ერთი მომიტინგე დაშავდა. მოგვიანებით ადგილობრივმა უფლებადამცველმა ორგანიზაციებმა განაცხადეს, რომ ქალი, რომელიც აქციაზე დაშავდა, გარდაიცვალა. ეს ფაქტი გუაიდომ დაადასტურა ტვიტერის გვერდზეც. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე დღის წინ გუაიდოს წინააღმდეგობის ახალი ტალღა დაიწყო კრიზისის შედეგად დაძაბულობა გაიზარდა რუსეთსა და შტატებს შორის. მაიკ პომპეომ 2 დღის წინ CNN-თან საუბარში განაცხადა, რომ მადურო ქვეყნის დატოვებას აპირებდა, როდესაც რუსეთის ოფიციალურმა პირმა მას ეს გადაწყვეტილება შეასრულებინა. აღნიშნული ფაქტი რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრომ უკვე უარყო და შტატები ყალბი ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. სულ ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ინფორმაცია. ახლა კი ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. მე კი დროებით გემშვიდობებით. ნახვამდის.